მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა ასეთ თემაზე. Პროგნოზი თქვენთვის ის, რაც 100%-ით შესრულდება უახლოეს მომავალში, რა უნდა იცოდეთ? Რა არის ის, რაც 100%-ით შესრულდება თქვენს მომავალში? Კარგი, ბედნიერი რაღაცა. Რაც 100%-ით შესრულდება თქვენს მომავალში, თქვენთვის გაიშლება აი ასეთი დასტა, ტარო რაიდერ ვაიტის დასტა, ოქროსფერი ეფექტით. Ну ძალიან ლამაზი დასტა. ესეთი. Დაჩით ვიდეოს ბოლომდე, შეიძლება თქვენი იყოთ ის ადამიანი, ვისაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. Taro Latari's principit mushaobs, vinc ai ekhla es video nakha, ai am dasataurebit, vinc da interes da am videos dasataurebit, mistvis ar da mazze rezonirdeba ai es prognozi. Prognozi tkventvis tarosgan, is rats 100%-it shesruldeba uakhloes momavalshi nakhot, aga jer pirvel rikshi shevekitkhot, rogor khedavt tkven taro. Როგორ ხედავთ თქვენ ტარო, ნახოთ. Ეხლა როგორ ხედავთ? Თითქოს მინიშნებებს უკვე გრძნობთ. Მინიშნებები ამისი არის მოახლოვებული ბედნიერების. Მაგრამ რა არის, იცით? Აი ამ გზაზე თქვენ მარტო არ ხართ, ამ გამარჯვების გზაზე. Თქვენ გიწყობენ ხელს ადამიანები, რომლებიც თქვენს უკან არიან. Როცა თქვენ მიაღწევთ აი ამ დიდ წარმატებას, არ დაგავიწყდეთ ისინიც. მათი დამსახურება არ დაგავიწყდეთ აი ამ საქმეში. Შეიძლება რაღაცაში გიდგანან გვერდში, რაღაცით გიწყობენ ხელს, მათი ყურადღება, მათი თანაგრძნობა, ხო? აი ეს ყველაფერი არის დასამახსოვრებელი და დასაფასებელი სხვა ადამიანების. ეს ასეთი დადგომა თქვენს მიმართ. Აქ ჩანს უზარმაზარი დიდი გრძნობები, მწვანე ფერი, გულის ენერგეტიკული არხის ფერი, სიყვარული, სიყვარულის გზაზე. Სავარაუდოდ ეს არის პირადი საკითხები, რომელიც აი დიდი ხნის სურვილი იყო თქვენთვის, რომ რაღაცა მომხდარიყო აი ამ პირად სფეროში თქვენთვის, რაღაცა დიდი ესეთი ბედნიერი ნაბიჯის გადადგმა. Არის მოლოდინი, რომ ეს ყველაფერი მალე მოვა. Ნახეთ. თქვენი რწმენა, თქვენი შემართება, თქვენი იმედი. მინიშნებები არის ამისი უკვე და ვნახოთ აბა როგორ ხედავს მინიშნებებს ტარო. კი ბატონო, არის ამისი მინიშნებები და ემოციები, გრძნობები. გრძნობები და საჩუქარიც კი ჩანს. საჩუქარი ან სასიხარულო რაღაცა მესიჯი. ასე შეიძლება ასეც იყოს, სასიხარულო მესიჯი საპირისპირო სქესის წარმომადგენლისგან. ეს გაშლა ეხება ორივე სქესის წარმომადგენელს, როგორც ქალბატონებს, ასევე ბატონებს. საჩუქარი საწინააღმდეგო სქესიდან, სქესის მხრიდან. Საჩუქარი ან ყურადღება, ან მესიჯი, ან SMS-ი უფრო სწორად, ან ზარი, ну რაღაც აი ასეთი. Ვნახოთ ახლა თქვენ როგორ გრძნობთ თავს ამ სიტუაციაში. Ცოტა არ იყოს თქვენი წარსული, გახსენებთ ხოლმე თავს, ტკივილიანი წარსული, მიტოვება, ღალატი, გადგომა, ცალმხრივი სიყვარული. Აი ეს უნდა მოიშოროთ, ეს ფიქრები, ეს არ გამოგადგებათ თქვენ სამომავლოდ. Ნახოთ ყველაფერი მომავალში როგორ იქნება, ხო? მომავალში როგორ იქნება ეს ყველაფერი. მომავალში ჩანს ყველაფერი ისე, როგორც აი იცით რა არის, ეს ამ განსასწრებმა გაწმინდა თქვენი აურა, თქვენი აი ეს ბიოველი კარმისაგან, ზედმეტი კარმისაგან რაც იყო. Ну, რაღაცა დონეზე გაიწმინდა.
bolonde tnelia ceta karmis gatsmenda amistvis aris didi chartuloba saciro gost pirovnebis mkhridan aseve lotsvebit da aseve ase shemdeg da saertot gansatselebit itsmindeba karma shesanishnavat da avadmqopobebit მაგრამ თქვენ შეგიძლიათ რომ ეს მედიტაციური ტექნიკებით და ლოცვებით მოახდინოთ კარმის გაწმენდა. აქ ჩანს გზების ძიება, თუ როგორ უნდა მოიქცეთ. თითქოს გჭირდება თქვენ მარტო აი გადგომა, მარტო ყველაფრიდან თითქოს აი დაღლილი ხართ რაღაცნაირად გჭირდებათ გადგომა, რომ ჩაუფიქრდეთ შეიცნოთ საკუთარი თავი, რა მოხდა, როგორ მოხდა, რა გელოდებათ, რისთვის ხართ მზად, რა შეიძლება მოხდეს. აი ჩაუხმავდით საკუთარ თავს და აი ეს მინიშნებები კიდევ უფრო მეტად მძაფრად წარმოჩინდება და მძაფრად დაინახავთ ბედნიერების მინიშნებებს და საერთოდ ზოგადად დაიმახსოვროთ, როცა ადამიანი რაც უფრო დაახლოვებული ადამიანი სამყაროსთან, ამ თავისი ლოცვებით, მედიტაციებით, მას უფრო უმძაფრდება აი ეს შეგრძნებები მინიშნებების მიმართ. ის უფრო ადვილად გრძნობს მოახლოვებულ ბედნიერებას თუ ნუ რაღაცა განსაცდელს და ამისთვის არის უკვე შემზადებული და გაფრთხილებული. Vnachot ehla prognozi. Prognozi, samomavlo prognozi. Samomavlo prognozi. Ak chans tkvens gverdit tanadgoma adamianebis da tan amavedros erti rogor gitkhrat gzamkulevi. Gzamkulevi romelits gikvalavt gzas da gkarnakhobt rom ai ase unda moiktset, ai ase unda moiktset. Ეს ასე არ უნდა გააკეთოთ, ამას ასე ნუფიქრობთ. Ну შეიძლება მე ვიყო, არ არის გამორიცხული. ყოველ შემთხვევაში თქვენ ძალიან გულისხმიერად უსმენთ ამ ადამიანს და თქვენ ახორციელებთ თქვენ ცხოვრებაში აი ამ მითითებებს, აი ამ დარიგებებს. რა სხვათა შორის აბა ვნახოთ როგორ გადგებათ. Კი ბატონო, გადგებათ ისე როგორც შეეფერება თქვენს არსებულ სიტუაციას. ეხლა რაც შეეხება თქვენს პირად ურთიერთობას, პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით. აქ ჩანს რაღაც ახალი ურთიერთობის დაწყება, მაგრამ ფრთხილად იყავით აქვე. მესამე პირი არის ჩასაფრებული ძალიან ცუდად, აი ამ თქვენს პირად ურთიერთობაზე. მესამე პირი, რომელიც ძალიან ისე მზაკვრულად იცინის, მზაკვრულად გიყურებთ, მზაკვრულად გაკვირდებათ. მას ნებისმიერ დროს შეუძლია რომ გააფუჭოს ეს ურთიერთობა, ну რაღაცნაირად, რაღაც ინფორმაციულად გესმით, შეიძლება მიუგზავნოს თქვენ საპირისპიროს გესმით, აი თქვენს პარტნიორს შეიძლება მიუგზავნოს ვიღაცა, რაღაცა უთხრას თქვენზე. Da, იცით რა არის, თუ არ არის ეს გრძნობა სათანადო დონეზე, მაშინ შეიძლება ძალიან და თუ არის ეს გრძნობა მყიფე, ასე ვთქვათ, მაშინ შეიძლება ადვილად დაირღვეს თქვენი აი ეს გრძნობები და ეს მოწონება და ეს ურთიერთობა. ეს მესამე პიროვნება, ვინ არის და რა უნდა თქვენგან? Ვინ არის და რა უნდა თქვენგან? Რატო გაგვირდებათ, რა უნდა? გაგვირდებათ ძალიან ისე შორიდან, დიდი მოთმინებით, დიდი დაგვირვებით და უნდა რომ აი ჩაუკვირდეს ბევრ რამეს, ბევრი რაღაცა გაიგოს თქვენზე. ნახოთ შემდეგ. თქვენ მე ვიცი ახლა გაინტერესებთ ის საბოლოო პასუხი, რაც 100%-ით შესრულებადია, ხო? მივდივარ ახლა იქამდე. ესე იგი ჩვენ ვშლით ტაროს ასეთ თემაზე, ის რაც 100%-ით შესრულდება უახლოვეს მომავალში. ნახოთ. ეხლა უკვე მე გვანი მივედით აი ამ თემამდე. რაც 100%-ით შესრულდება, რა არის ეს? მოდით ჩვენ ახლა აქ კატეგორიებად დავყოთ. პირადი საკითხები, კარიერა, ჯანმრთელობა, იმიტომ რომ ვიღაცას პირადი საკითხები აინტერესებს, ვიღაცას ჯანმრთელობის თემა აინტერესებს, ვიღაცას ფინანსები აინტერესებს და კარიერული გამარჯვება აინტერესებს, ხო? აი ახლა ჩვენ ახლა ესე გავაკეთოთ, მოგწინეთ.
ჯერ მოდით თავიდან ესე შევეკითხოთ მოკლედ მოკლედ თქვენი მდგომარეობა პირად საკითხებში. Pirat să gătește un dagăși rebit. Aris șeșereba, dagrețe citrari, picri, picris regim și hart. Rogor moi ecte ai am situația și, căsmit. Rogor moi ecte am situația și. Titkmes u cu nașevarze meti, tucni urtierto paragat și paragat didi xania. U cu es arari ert tviani urtierto. Și lbei os ortliani paragat aise. U cu argatromit snot ertmanet. Da, უკვე დაოჯახებაზე რომ მიდგება საკითხი და ამ დროს უკვე ორივე მხარე ან ერთი რომელიღაცა უკვე ფიქრობს რომ აი ახლა როგორ მოიქცე. Ნუ რაღაცა ესეთი სიტუაცია. Პირად საკითხებში ესეთი სიტუაცია. Ახლა ნახოთ ჯანმრთელობა. ჯანმრთელობას როგორ ხედავს? ჯანმრთელობის თემა. Ჯანმრთელობის თემა აქ არის ასეთი ემოციური საკითხი. Emoțiile, თქვენ წინაპლანზე წამოწეული და უფრო ძირითადად ეს ემოციები არ დაკავშირებული უფრო სიყვარულთან, უფრო სიყვარულ ადამიანთან, გესმით? Საყვარელ ადამიანთან და არ არის გამორიცხული, რომ ამასთან ერთად კარიერული წარმატებაც გიახლოვდებოდეთ. Შემდეგ ვნახოთ ახლა კარიერა. Cariera s-o gorhedas. Nu sami vi arcania, ertmanețe uketesi. Ertmanețe uketesi. Ai cariera și gamoi kveta upro elaze meti activo, pada meti armateba. Modi tehla șevegit hot. Ai am sami categorii dan. Piradi, jamteloba, da cariera ho. Romel și geknebat, as procentiani șestruleba. Uahloves momalaci. Ესე იგი, სამი კატეგორია: პირადი საკითხები, მეორე ჯანმრთელობა და მესამე კარიერა, ფინანსები, ბიზნესი. Აბა ნახოთ. Პირად საკითხებთან ცოტა გაწელილია დროში ეს ურთიერთობა და ეს საკითხი. Rasa ეხლა არ ჩავღრმავდები, იმიტომ რომ ეს წაგვართმევს დროს და მით უმეტეს ჩვენ ახლა ჭირდება 100%-იანი პასუხი, რომელშია, ხო? 100%-იანი შესრულება. Შემდეგი ჯანმრთელობა. Ჯანმრთელობის თემაც კარგად ჩანს, ჯანმრთელობის თემა კარგად ჩანს, მაგრამ აი ამ საკითხთან დაკავშირებით, ცოტა ფინანსების დახარჯვა იქნება საჭირო და თქვენი მხრიდანაც, რა თქმა უნდა, ძალისხმევა საჭირო, რომ აი ეს აბილურად გაგრძელდეს, ეს თქვენი ჯანმრთელობა, გესმით? Მაგრამ მე არ მგონია, რომ ეს აი ეს პასუხი ეხებოდეს ჯანმრთელობას. Tunca ჯანმრთელობაში არის პროგრესი, იქნება პროგრესი, ცირედი თანხის დახარჯვით და თქვენი მონდომებით ყველაფერი კარგად იქნება. Შემდეგ და დარჩა კარიერა. კარიერა. აი უკვე აქ გამოიკვეთა კარიერაში წარმატებულობა. კი ბატონო, აშკარა უკვე, რომ 100%-იანი. 100%-იანი, აი შესრულება ჩანს აქ კარიერაში. Კარიერაში უკვე დარწმუნებული ვარ, რომ ეს არის აი ეს პასუხი, ნახეთ. გამარჯვებული ხართ. Თქვენ ზიღართ პედესტალზე. ტრიუმფალური სვლა გამარჯვების გზაზე. წარმატების მიღწევა და უკვე როგორი სიტუაცია, იცით რომ აი უკვე აი კმაყოფილი ხართ და გამარჯვებული. Ну ехла ისღა დაგჩენიათ რომ თქვენ შეინარჩუნოთ აი ეს გამარჯვება. 100%-იანი შესრულება კარიერის თვალსაზრისით უახლოვეს მომავალში და 100%-იანი შესრულება ჯანმრთელობის თვალსაზრისითაც. Ჯანმრთელობის თვალსაზრისით, მცირედი ფინანსების დახარჯვა მოგიწევთ და ამისი დასტაბილურება. ჯანმრთელობას თქვენ გაიმყარებთ და მე, ნუ, მოულით თავს, ესე გააგრძელებთ.
Da, garda amisă, că de ce am telebași, șans, raicit, ai visat, magalitate, e sucul calepse, hebat, visat șvilis olaunda, visat șvilis olaunda, didi albatova, didi perspectiva, rom, tvenge, olot șvili. Da, rače, hvala pirața, githebs, hvala pirața, githebs, da, ce vei githebit? Mogeți sami ve categoria și sami ve spero și amovida, zoganul pro adre, zoganul pro gvia, magram șestruleba. Sami ve spero și. Nahod pirața githeb și rahteva, pirața githeb și sutas, șenele bulat mim din are obsacme. Ibatona, șenele buliac, imitorot, cani pirovneba, cani partniori, rahața picrops, rahața ver gada umușalebia informația. Tumca akac chans nahet miznis mihceva, miznis mihceva, tkveni chanapikris mihceva, pirat sakithebshi, khedavt kho amarkans, amshnivt kho, es aris tuzis kvertkhebi, miznis mihceva. Ertveshi da ortveshi ara, magram autsilebat miaghcert, rats shekheba karieras, es ukve daqebulia es protsesi. Ai eseti ulamazesi dasta, minda gachvenot. Minda gachvenot autsileblat da ezetnairat itit ponat davaqeneb ai garekanze videos garekanze davaqeneb ai amas da gachvenet ai ezetnairat ekhla videos gadaghebis dros ver vakherkhet me fotos gadaghebas ai ese gamoiqureba zeda shua da kveda piradi damtveloba da kariera. Ასეთნაირად შემოკარგებო, თქვენთვის გაიშალა ოქროს ტარო და ვისაუბრეთ ასეთ თემაზე, ის რაც 100% შესრულდება უახლოეს მომავალში. Ეს უნდა იცოდეთ თქვენ რა უნდა შესრულდება. Დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა თქვენ რომ მიყურეთ, რომ მისმინეთ. Დიდი მადლობა რომ მიყურეთ და მისმინეთ. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დააცკაპეთ, მოიწონეთ, ეს მოწონება აუცილებელია ტაროსთვის, როგორც გაცვლა, გამოცვლა, ინფორმაციული გაცვლა, გამოცვლა და ენერგეტიკული გაცვლა, გამოცვლა. Ეს მოწონება აუცილებელია ჩემთვის, როგორც სამოტივაციოთ, რომ მქონდეს ხალისი, ვიმუშავოთ თქვენთვის, გავშალვა ესე საჯაროდ, სრულიად უსასყიდლოდ და მოგაწოდოთ ინფორმაციები. Rad ce eheva personalura taros cartis gașlis psorvel tatvis, și gaxenept cems telefonis numers, hutic hratzgra, hutic vidi švidi, sami otri sami, vimeorab hutic hratzgra, hutic vidi švidi, sami otri sami. Da mi reget, da mi mesiđe, da od quattrosati, da tkventis gavšalut taro. Tkventisavi șekit hrepse, visa ugrot, čaveziot, mi vadziot informacija, tkventam informacija, tikne kapt hilebulanu še jara rebuli. Când și მოთავაზებულ თემაზე გაიშლება ტარო, აი ესეთნაირად ხდება. Მიიღებთ რჩევებს და გაფრთხილებებს. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. Მომავალ შეხვედრამდე.